კლინიკა ფერომედის სამშობიარო განყოფილებაში სიახლეა. შვილის გაჩენის პროცესის დადებითად წარმართვის აუცილებლობასთან ერთად მშობიარეს, რომ ოჯახური გარემოს შთაბეჭდილება დარჩეს, განყოფილებაში VIP პალატა მოეწყო. სამედიცინო დაწესებულებაში ჩვეულ ყურადღებასა და კეთილგანწყობას, როგორც მედიცინის დოქტორი კოტე ბოჭორიშვილი გვეუბნება, სწორედ ეს დეტალი დაემატა, რაც თავის მხრივ მეტ კომფორტს ქმნის. მისივე თქმით, რეგიონში მოქმედ კლინიკებს შორის მსგავსი სამედიცინო შეთავაზება პირველი შემთხვევაა. სამშობიარო ფერომედში სიახლეა ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს დაგვტონება VIP პალატის, ეგრეთ წოდებული VIP პალატის გაკეთებისა და ჩვენ პრაქტიკულად მივიღეთ სულ რამოდენიმე დღეა VIP პალატის ნებართვა, რაც გამოიხატება იმაში, რომ თავდღმურს მაგალითად 24 საათის განმავლობაში შეუძლია იყოს თავისი მელოგინის გვერდში მოეხმაროს, ღამე გაათიოს, ყველაფერნაირად გვერდში დაუდგეს. რა თქმა უნდა, იმერეთის რეგიონში ჩვენ ვართ პირველები, რომლებმაც ეს დავიწყეთ, პრაქტიკულად გვყავდა უკვე პაციენტი, რომელიც მინიმალური თანხაა პრაქტიკულად გადასახდელი ძალიან ბევრი არაფერი, მithundes რომ მშობიარობა უფასოა, საგეზრო კვეთა უფასოა აბსოლუტურად ჩვენთან, თუ რა თქმა უნდა მოთხოვნით არ გაიკეთებს ოპერაციას, მაგრამ თავარი არის ის, რომ აქ ექნება კომფორტული გარემო, ყველა პალატაშია კომფორტული გარემო, მაგრამ ის რომ თავდღმური ჩვენთან არის 24 საათის განმავლობაში, ეს იშვიათი მოვლენაა. პრაქტიკულად ნახვის საათებიც მასთან იქნება ჩვეულებრივად, როგორც წესი და რიგია და მელოგინე იქნება ყველანაირად კომფორტულ გარემოში. კოტე ბოჭორიშვილის თქმით, ამ ეტაპზე ფერომედის სამშობიაროში 7 ახალშობილი ჰყავთ, მათ შორის ტყუპებიც. ბარბარასა და გაბრიელის დაბადებით ბოჭორიშვილების ოჯახი მრავალშვილიანი გახდა. მათ უკვე 4 ბიჭი და 1 გოგონა ჰყავთ. მრავალშვილიანი დედა გავხდი და ძალიან ბედნიერი ვარ და ყველას მადლობას ვუხდი. ჯანმრთელები არიან, ცოტა ადრეული იყო და არც ბედნიერი ვარ ძალიან. 7 ახალშობილი გვყავს, მათ შორის 2 ტყუპია, 6 დედა გვყავს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ერისათვის. განსაკუთრებით ის სერიოზული და მძიმე შემთხვევები, რომელიც გვქონდა და 2 კილო და 400 და 2 კილო და 500 ამოვიყვანეთ ნაყოფები, საკმაოდ რთული ვითარება იყო, მაგრამ ძალიან კარგად გავართვით თავი და დღეს ეს პაციენტები სახლში ეძებიან ძალიან კმაყოფილ და ბედნიერ მდგომარეობაში.